მოგესალმებით ირაკლი, მივესალმები ჩვენს სტუდიის სტუმრებს პირველ რიგში, ჩვენს ინტერნეტ მაყურებელს, ჩვენს ტელემაყურებელს, ჩვენს რადიო მსმენელს და უსურვებ საუკეთესო დილას, საუკეთესო დღეს. Ну ჩვენთან ჯერ დილა არ არის, ადრეული დილა, თუმცა სინოპტიკოსები გვპირდებიან, რომ იქნება დღეს ძალიან თბილი დღე იქნება ბრიუსელში. ეხლა მთავარზე ევროპული გაზეთების მიმოხილვა. დღეს ევროპაში არ დარჩენილა არც ერთი გაზეთი, არც ერთი ჟურნალი, არც ერთი გამოცემა, ევროპული ტელევიზიები, რომლებიც ყირიმში მიმდინარე მოვლენებზე არ წერდნენ და არ საუბრობდნენ. იმართება ტელედებატები, პრესა და მედია ზუსტად აი ამაზე წერს და გუშინ რაც თავარია ევროკავშირში გამართა ევროპის ლიდერთა შეხვედრა, რომელზეც ჩვენ ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ. აი ამ წუთში კი იმ ფრანგული გაზეთი მონდი წერს ძალიან საინტერესო სტატიას რუსეთის გაზის იარაღი, ანუ ეს სიტყვების თამაშია, რა თქმა უნდა, და ეს სტატიის სათაურში გულისხმება გაზის რევოლვერი, თუმცა ნუ საინტერესოა იმით, რომ გაზის რევოლვერი ასევე საფრანგეთში და ევროპაში განიხილება როგორც რუსული გაზის რევოლვერი და წერ ძალიან საინტერესო სტატიას და ამბობს, რომ უკრაინაში გაზს უკვე ფასები მოუმატა რუსეთმა და ეს გაზის ფასების მომატება არა მარტო უკრაინისთვის, არამედ ევროპისკენ არის პირდაპირ მიმართული და ევროპას უმიზნებს რუსეთი და აი ელოდება იმ გადაწყვეტილებებს და იმ მოქმედებებს, რასაც ევროპა შესაძლებელია მიიღოს და მიიღო კიდეც უკვე რუსეთის წინააღმდეგ და მხოლოდ ამის შემდეგ ის აი მის მძლავრ იარაღს შემოატრიალებს ევროპის წინააღმდეგ და მოყავს 2009 წლის მოვლენები, როდესაც რუსეთმა უკვე გამოიყენა ეს მძლავრი გაზის იარაღი ევროპის წინააღმდეგ, როდესაც 2009 წლის იანვარში მაშინაც უკრაინასთან ჰქონდათ პრობლემა და მიდიოდა ცხარე დებატები გაზის ფასების მომატებაზე და ზუსტად აი მომენტში იანვარში 2009 წლის იანვარში რუსეთმა პრაქტიკულად დატოვა ევროპა გაზის გარეშე და ევროპამ გამოიწვნია საკუთარ თავზე რა არის გაზის გარეშე ყოფნა და აი ახლაც წერს გაზეთი ჟურნალისტი, მონდი ჟურნალისტი, რომ ზუსტად აი ონკანის გადაკეტვა შესაძლებელია მოახდინოს რუსეთმა იმ შემთხვევაში, თუ ევროპა ეკონომიურ სანქციებს დაუწესებს რუსეთს და ერთადერთ გამოსავალს გაზეთი მონდი ხედავს იმაში, რომ ევროპამ სასწრაფოდ უნდა შემოუშვას გაზისა და სხვა ენერგომატარებლების წარმოებელი ქვეყნები ევროპულ ბაზარზე და მხოლოდ ამის შემდეგ ელაპარაკოს რუსეთს წელგამართული და ულტიმატუმების ენაზეო. ასევე ყირიმის მოვლენებს განიხილავს დიდ ბრიტანული გამოცემა Financial Times-ი, რომელიც თავის სარედაქციო წერილში ამ თემაზე წერს, რომ ეკონომიური სანქციების დაწესებამ შესაძლებელია რუსეთი ჭკუაზე მოიყვანოს, თუმცა რაოდენ დაზარალდება ამ სანქციებით ევროპა, ძალიან რთული სათქმელია ამ ეტაპზეო და რა თქმა უნდა ეხმაურება ევროკავშირის მიერ განხილულ გუშინდელ სანქციებს, ნუ სანქციებს არ დავარქმევდი, ასე ვთქვათ, განცხადებას, რომელიც ევროკავშირის ლიდერებმა გუშინ ბრიუსელში გამართულ საგანგებო სამიტზე მიიღეს და მოდით შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს და კითხველსაც, რა თქმა უნდა, იმ ადამიანებს, ვინც ინტერნეტში კითხულობს და უსმენს ჩვენს გადაცემებს, აი ეს განცხადება, რომელიც გუშინ ევროკავშირის ლიდერებმა საგანგებო სამიტზე მიიღეს. პირველი, ევროკავშირი რუსეთის ფედერაციასთან წყვეტს ვიზების ლიბერალიზაციის მოლაპარაკებებს ამ ეტაპზე, მეორე, ასევე წყდება მოლაპარაკებები სხვა ახალშეთანხმებებზე, მესამე, ევროკავშირი ამ ეტაპზე საჭიროდ ართვლის დიდი რვიანის სამიტის მოსამზადებელ სამუშაოებში მონაწილეობა მიიღოს, ნუ ეს დიდი რვიანის სამიტი სოჩში უნდა გამართულიყო და მეოთხე, კრიზისიდან გამოსვლა არის ევროკავშირის აზრით არის მოლაპარაკებების დაწყება, სასწრაფოდ მოლაპარაკებების დაწყება უკრაინასთან, რომელიც რუსეთმა უნდა დაიწყოს წინააღმდეგ შემთხვევაში ევროპა მიიღებს დამატებით ზომებს, რაც გამოიხატება რუსეთის ანგარიშების გაყინვაში და რუსეთის მოქალაქეებისათვის ტურისტული და სამოგზაურო ვიზების შეჩერებაში. თუმცა იქვე აღნიშნავს გაზეთის ჟურნალისტი, რომ 2008 წელს ევროკავშირმა ასეთივე სანქციები და ასეთ
ასეთივე განცხადება გააკეთა რუსეთის მისამართით 2008 წლის 1 სექტემბრის სამიტზე, როდესაც რუსეთ-საქართველოს ომი მიმდინარეობდა და აი ამ სანქციებმა რა თქმა უნდა არ იმუშავა მაშინ და გაზეთ Financial Times-ის ჟურნალისტი აი ამ სანქციებს უწოდებს უბრალოდ აი მხოლოდ ხმაურისათვის გასროლას, ანუ რუსები რო იყვენ ხალასტოი ვისტრელს უწოდებს აი ამ სანქციებს და აი ამ განცხადებას, რომელიც გუშინ მიიღეს ევროკავშირის ლიდერებმა, თუმცა იქვე დასძენს, რომ აი ამ ეტაპზე, აი ამ მოცემულობაში ევროპას მეტის გაკეთების საშუალება არ აქვს და არ შეუძლია და ნუ მართალია ხა ვერც ევროპა და ვერც ნატოს ჯარები აი ამ ეტაპზე უკრაინას სხვა დახმარებას ვერ აღმოუჩენენ. მოდით დღეისათვის ესე დავასრულოთ ჩვენი ჩართვა. მომავალ შეხვედრამდე მე გემიშვიდობებით, მომავალ პარასკევამდე და კიდევ ერთხელ გისურვებთ საუკეთესო დღეს.